მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია კოდის სათემო განათლების ცენტრის რადიო, სახელწოდებით რადიო ზალა. მე მისი წამყვანი ზეინა ბაბულაძე გახლავართ. გთავაზობთ გადაცემას სტუმრად წინწყაროში. ჩვენი მასპინძლები გახლავან თემის აქტიური შესანიშნავი ქალბატონები კოდორის ხეობიდან, რომლებიც უკვე კვიდრად ცხოვრობენ რამდენიმე ათეული წელია სოფელ წინწყაროში. ჩვენი ხალხი იმყოფებით სოფელ წინწყაროში, კოდორის ხეობიდან დევნილთა სათემო ცენტრი გახლავთ და ქალბატონ ნურასთან მოვიდით შეხვედრაზე და ინტერვიუს ჩაწერაზე. ეს გახლავთ ისტორიული სოფელი წინწყარო. ჩვენი მასპინძლები, ძვირფასი ქალბატონები შეგვხდნენ. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით, ძვირფასებო. რა ქვია თქვენს სათემო ცენტრს? სათემო ფონდი კოდორი 2003. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი, ძვირფასო? ლეონორა გურჩიანი, სათემო ფონდის ხელმძღვანელი. ლილიანსიანი, სათემო ფონდის წევრი. კეთილი და პატიოსანი, უღრმესი მადლობა. წელს ჩვენ უკვე დავარეგისტრირეთ როგორც ორგანიზაცია. მანამდე ვიყავით დახმარების ჯგუფები. აი ეს პროექტები, რასაც პირველ 4 პროექტი შემოვიდა, პირველი ჩვენი პროექტი იყო კომპიუტერული ცენტრი და სილამაზის სალონი წინწყაროში. შემდეგ ახალგაზრდული ჯგუფებისთვის და ქალების ჯგუფებისთვის კიდევ გამოგვივიდა 4 პროექტი 2012-ში იყო უკვე ფონდიტასოს ხელშეწყობით გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაფინანსებით 4000-იანი ერთი იყო. ჩვენ თან აი რა პროექტი გავიკეთებინა, ამისთვის კიდევ კვლევას ვატარებდით. მოსახლეობაში გამოკითხვასაც და აი ჩვენით რა გადაგვიწყვიტა ახლა ეს 4000 რაღაცა ჩვენით გავაკეთოთ, ასე არ ვაკეთებდით. ასე არ ვაკეთებდით და გამოკითხვას ვაწარმოებთ. ძალიან გვინდოდა სოციალური პროექტები იყო და ამიტომ ჯერ ის ბორის ვიხდი. აი როცა მოსახლეობაში გამოკითხვას აწარმოებდით, როგორი იყო მოსახლეობის მხრიდან დაინტერესება და ჩართულობა? ის ამეს დაიჯერეს თავიდან კი ცოტა, მაგრამ მე კი უკვე იმედი ჰქონდა, რომ ძალიან საქმე შევეჭიდეთ და აი იმას გრძნობდით, ჩვენი სტიმულის იყო, გრძნობდით, რომ იმედი ჰქონდათ და ეს უკვე პასუხისმგებლობას გვიჩენდა, რომ შეიძლება რაღაც მოსახლეობასთან ერთად რაღაცისთვის მიგვეღწია. ეს იყო პირველი ახალგაზრდულ ჯგუფს
ჯგუფმა დაწერა გვინდოდა რაღაცა, ჩვენც გვინდოდა, მაგრამ მაინც აი საბავშვო ბაღს არ ქონდა სათამაშოები, 103 ბავშვი ყავდა ბაღში. არც ეზოში ქონდათ რაიმე აბსოლუტურად და არც შიგნით ოთახებში რამე სათამაშოები და აი 4000 ლარით ეზოს სათამაშოები, პატარა საკანელები, აიწონა, ნუ რაც შედიოდა ამაში და საახალწლოდ მოხდა ამ პროექტის დაფინანსება და საახალწლო ნაზისხეც არ ქონიათ და იმ ნაზისხე გამოსართავი და ტკბილეულის მიუტანეს ამ ახალგაზრდულმა ჯგუფმა. ამ ახალგაზრდული ჯგუფისთვისაც ძალიან სტიმული იყო და мотивация იყო და ასეთი ციფრები იწერება? ასეთი რაღაცა რომ გააკეთა და მეორე იყო ჯანსაღი ცხოვრების თვის აი ტრენაჟორები, მეორე ახალგაზრდულმა ჯგუფმა ტრენაჟორები შეიძინეს და ქალთა ჯგუფმა სამკერვალო საკერო მანქანები და ბიომეურნეობის რაღაც ცილენაკვეთის დამუშავება და აი ესეთი რაღაცა რამდენიმე წელი კი მიმდინარეობდა ეს საქმიანობა. ეს 2012 წლის და შემდეგ კიდევ თან ვებგვერდით მონაწილეობა 2013-ში უკვე ჩვენ დავრეგისტრირდი და ამ როგორც სათვერო ფონდი კოდორი 2013 კოდორი 2013 და სამი დამფუძნებელი მე გავარკვევთ ამასობაში ფონდასო ყრიბავდა 8 თემიდან იყავით ჯგუფები ასე თვითდახმარების ჯგუფები და რომელსაც ერთად ვზრდი და რასაც ქვია და ძალიან მადლიერი ვარ ფონდასის და მარინა თაბუკაშვილის და მთლიანი მისი გუნდის ძალიან მადლიერები ვართ, იმიტომ რომ მათმა მოგცეს ეს ძალა და ეს დასაწყისი იყო პირველი დახმარება ჩვენთვის მაგათ. რომის სტილი შეასრულა თქვენი ფონდის დამოკიდებაში საქართველოს სოფლად მცხოვრები ქალების გაძლიერების ის არის და საქართველოში ყველა კუთხის ძლიერ და აი ჩვენსავით რომ ცდილობს ისეთი ინიციატივიანი ქალბატონების გავიცანით და პარიანტი. ეს თუ გაქვთ მჭიდრო კავშირი? კი, გვაქვს ჯერ კიდევ ისევ ჩვენი პირველი მხარდამჭერია თუ რამე სხვა რომ არაფერი არ იყოს ფონდსა ჩვენთან არის. და ძალიან მადლიერია მაგითი. 2013-ში რომ დავარეგისტრირეთ სამი ქალი დამფუძნებლები, კოდორი დენილი ქალები, თქვენ ქალბატონი ნელი და გულნაზი ლიბრიანი. 2015-ში უკვე შევიძინეთ ეს საოფისე სახლი. ჩვენ გვქონდა ფონდი ტასოსგან ისევ ამ საოფისე სახლისთვის 6000 გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაფინანსებით ჰქონდა 6000 ლარი და ეს სახლი იყიდებოდა 9000 დოლარად და რა გვექნა არ გავუშვით მაინც და გავბედეთ რა ეს გვაქვს ახლა მე პატრონეს შევეხმენით და ეს გვაქვს ახლა და ვიშოვით ორი თვე გვადროვეთ და ამ ორ თვეში მართლა წარმოდგენა არ მქონდა რომ საიდან ვიშოვიდით და ნარჩიც მაგრამ ნუ მაინც იმდენად გვინდოდა იმედი დავიტოვეთ რომ ვიშოვიდით და დაგვეხმარა კოდორის მუნიციპალიტეტი და დაგვეხმარა მაგ დროს საქართველოს კარიტასი არის ასეთი ორგანიზაცია იყო მაშინ და ახლაც არის ალბათ და ჩვენთან რაღაც პროექტებზე დადიოდნენ და მაგ დროს ჩვენ ასეთი ფაციფიცი გვაქვს და სულ რო არ ვიცოდით ისე რუმინეთში დაწერეს გადათარგმნილი წერილი და 10 დღეში დაგვიფინანსეს იმათმა 4000 და არ ვიცი ძალიან ისეთი იყო და გამოგვივიდა ზუსტად გამოგვივიდა ორი თვე რო ვითხოვთ ორ თვეში დავფარეთ ეს და შევიძინეთ. ნუ მე მოყვებოდით ხან რემონტი იყო, ხან ტრენინგები იყო, ხან სხვადასხვა ორგანიზაციებთან აი ქონდა სოციალური პროექტები, გადავიდით სხვა სოფლებშიც ჭივჭავი იმაში სამღერეთი ზემოთ ხო ჭივჭავი სამღერეთი ქოთეში და ხაიში და ქოსავაში
ირაგასიც გვაქვს სოციალური პროექტი განხორციელებული და ამ სოფლებში შევიტანეთ საინიციატივო ჯგუფები ჩამოყალიბდა და მივედით საშუალება ჩვენი ორგანიზაცია არის გრანტის მიღები და გრანტ გამცემი. ჩვენ ვღებულობდით გრანტს, შემდეგ მაცხადებდით საგრანტო კონკურსს ამ საინიციატივო ჯგუფებში და სხვა სოფლებში შეგვეძლოდა რო შემოგდიოდა ეს პროექტები, პრიორიტეტს რასაც ვანიჭებდით კომისია განიხილავდა და ფინანსებდით, ამით სტიმულს ვაძლევდით სხვა სოფლებში და ამით ჩვენი ცნობადობაც იზრდებოდა, ჩვენი ნდობაც იზრდებოდა და არ ვიცი, სოფელში რამოდენიმე პროექტი გვაქვს განხორციელებული 2010 წლიდან დღემდე სოციალური პროექტები. ეს სარიტო დარბაზ სჭირდებოდა იმისთვისაც და სკოლის აქ წინწყაროს სკოლაშიც დევნილ ქალთა ასოციაცია თანხმობა ორგანიზაცია ძალიან გვერდში გვედგა, სადაც თანამონაწილეობა გჭირდებოდა. ქონდა იმედი ქალბატონი იულია ხარაიშვილის და მისი გუნდის ძალიან პატარა თანადაფინანსება რო გჭირდებოდა ჩვენ საიდან გვაქვს არ საიდან ვიღაცას და ვიღაცას ქალთას იმათი იმედი ქონდა დევნილ ქალთა ასოციაცია ოდურის მუნიციპალიტეტი ძალიან გვერდში გვედგა ვიდგას ჯერჯერობი მივდივართ ისე არ ვიცი თეთრისწყაროს მუნიციპალიტეტი თანადაფინანსებით ყველა პროექტზე არც ერთხელ არ ვთქვიათ ვარი და შემოსულა. ანუ ადგილობრივი ხელისუფლება კი. რა ვიცი, მოვდივართ დღემდე. და დღემდე გრძელდება ეს დამოკიდებულება და ურთიერთობა, რისიქმა მინდა, შეიძლება ბევრი არაფერი გავუკეთებია, მაგრამ იქიდან თუ შევხედავთ, იმიტომ დავიწყე ჩვენ დევნილები არაფერი რო არ ქონდა ისე რომ წამოვედით იქიდან არ დავიყრია ხარხმალი და მონდომებას და იმას ყოველთვის აქვს აზრი, ყოველთვის ბრძოლას აქვს ყოველთვის აზრი და ყოველთვის ყველა ადამიანს შეუძლია თავისი გარემო შეცვალოს უკეთესობისკენ. ანუ თავარია მონდომება და ბრძოლა. ძალიან საინტერესო რესპონდენტი დანდებით, ქალბატონელი. ეხლა რაც ქალბატონი ეროვნულ ამბრძანა, თქვენ ერთად გაიარეთ, ვარდიგულად, იმიტომ რომ აქტიურად ერთვებოდით მასთან საუბარში. როგორ ფიქრობთ, ის ყველაფერი რაც გააკეთეთ, არის საფუძველი იმისა, რომ კიდევ გაგრძელდეს ეს ურთიერთობები სხვადასხვა ფონდებთან, სხვადასხვა ორგანიზაციებთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად აუცილებელია ახალგაზრდების ჩართვა და რამდენად აქტიურები არიან ახალგაზრდები, რომ თქვენს ფონდთან ითანხმოთ, ბევრი პროექტი განახორციელებთ. დღეს დღეისობით რამდენად აქტიურია ახალგაზრდების ურთიერთობა თქვენთან და რას აკეთებთ, როგორ აკეთებთ, რომ ახალგაზრდები მოიზიდოთ. იმიტომ რომ მომავალი მაგათია, ხო, რას თქვენ გააკეთეთ, მაგათთვის გააკეთეთ, ხო? მე ხო, პროექტ მართლობის მინდა დავიწყებ. კი ბატონო. მე როგორც 2009-ში მაშინ თვითონ ჩამოვაყალიბეთ პროცესებასთან თანამშრომლობის კომიტეტი. და ვიყავით კომიტეტის თავმჯდომარე და რა თქმა უნდა, რომ ყველა საკითხზე ვახდენდეს რეაგირებას. იგი პირველი რაც გავაკეთეთ ეს იყო სოფლის დასუფთავების აქცია მოვაწყვეთ ჩვენ და დევნილი ბავშვები და ერთი-ორი კიდე სოფლები გამოვყვნენ და დავასუფთავებთ ძალიან სოფელი და სოფლის ცენტრი და ცენტრალური გზა. შემდეგ წელს გავაწმენდინეს სანიაღური არხები გავაწმენდნენ, მთელი ერთი კვირა მუშაობდა ტრაქტორი, რომ ეს არხები გაეწმინდა. წელწადნახევრით ადრე გავაკეთებინეთ გამორჩენა, რომ შუქი არ ქონდა, ერთი წვიმა და შუქი არ იყო სოფელში. წელწადნახევრით ადრე გავაკეთებინეთ გამორჩენება. შემდეგ გამბერი მუშავეთ ცხვრის წასის შეცვლაზე ერთად, მაგრამ პირველად ეს
გადასარევი ცენტრალური შეცვლა ყველაფერი სხვა სამი ფაქტი და აჩერებდა მოძრაობა მოძრაობა შემდეგ ჰაერს აბინძურებდა ჩვენი იმით იყო პირველად რომ საბავშვობა გაიხსნა შემდეგ დევნილი ქალების დასაქმებაც ჩვენი იმით მოხდა რომ თხოვი ჩვენ მუნიციპალიტეტს და მოხდა შეთავსებით დევნილი ქალების დასაქმება საბავშვობაში ანუ სამიმუშო და სამაგალითო ურთიერთობა გაქვს და თანამშრომლობა ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ძალიან დიდი. ანუ ძალიან ბევრი ჭყალებში უხეშად ძალიან ბევრი სატრაბახო და თავმოსაწონი პროექტები განახორციელა. კი, ახლა მაგას ნამდვილად ვიტყვით, რომ ძალიან ბევრი სიწულელი მეგვიწევს ჩვენს რაც სოფელში განხორციელდა. კულტურული უნივერსიტეტის თუ აწვავთ ახალგაზრდებისთვის. ახალგაზრდები კიდე ძალიან ბევრი ყავს, ახლა ნანა ჩვენი ნანას სკოლის და სკოლასაც შეუძინეთ ჩვენ ეს კომპიუტერული ტექნიკა 3000 დოლარის ფარგლებში მაგრამ დავხმარეთ ბავშვები კიდე ძალიან აქ ბიბლიოთეკას ისა გვაქვს აქ საბავშვო და ბავშვები დადიან სულ მიაქციონები მოა მონასტრებს რაღაც ვატარებთ და წიგნის კითხვის და ისე კურსებიც და სახელმწიფო კურსები თანამშრომლობთ კოდის სათემო განათლების ცენტრთან და რამოდენიმე კურსი გვაქვს ერთად განხორციელებული ამ მობილიზებას ბენეფიციარების მობილიზებას ამ ფონდის ფართის თუ იმას რაფედა მობილიზებას ჩვენ ვახერხებდით და ქალბატონი მადონა ოქროპირიძის დახმარებით და მეშვეობით რამოდენიმე ერთ პერიოდზე 90 ადამიანი დადიოდა ჩვენ ოფისის სხვადასხვა სახელმწიფო კურსებზე. ეს ძალიან კარგი თანამშრომლობა და ურთიერთობა გვაქვს კოდის სათემო განათლების ცენტრთან, რომელიც აისმოჩნევა პირადად. ხო და აი ჩვენი ერთ-ერთი მაგალითი იყო თავდაპირველად იქ რომ მივდიოდით ამ როგორ მინდა ასეთი იყოს წინწყაროში, როგორ მინდა ასეთი ადგილი იყოს წინწყაროში. თქო ისეთი არ არის, მაგრამ მსგავსი მაინც შევგდები რომ უკეთესი ხართ. არა, ვერა. აი, მისი რეპლიკაც ამ ხელად თქვენი კარგი ურთიერთობის ნიშანია. აი, მართლა მაგალითად გამოვიყენეთ რა ისე რა, ასეთი მინდა და ნუ გამოგვივიდა რაღაცა ვიცი. არაჩვეული სამაგალითო ამბები მიხარით ნამდვილად რას ეტყვით დევნილ ქალბატონებს რომლებიც ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და საქართველოს სხვადასხვა კუთხეებშიც არიან უკვე საკმაოდ ბევრი დრო გავიდა პირობები თავისთავად ცხადია შეფურცდება მაგრამ არ მორჩება და უპალოდ არ გაგდება თავისთავად ცხადია მაგრამ ცხოვრება გრძელდება რას ურჩევთ თქვენს მაგალითზე დევნილ ქალბატონებს? აი, დევნილი ძალიან ბევრი დეპრესიაში ჩავარდა, ძალიან ბევრი აუჭირდა ცხოვრების გაგრძელება. იცი რომ რას ვიტყვი, ძალიან ერთ მხრივ ეს ორმაგად დევნილობა და დევნილობა მე ასე ხედავ, რომ ყველა დევნილში რაღაც გამაძლიერებლად გახდა და ამიცი ახლა ეს საერთო საქმე და ასეთი სოციალურ საკითხებზე თუ არა ძალიან ძლიერები ვართ ზოგადად დევნილი ქალები თუ სადმე არიან. აი ვერ ვიტყვი რა მივუჩიო, ყველა მიცის რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ყოველთვის რა ვიცი მაინც ყოლა გაჩერებას და ვინმეს დალოდებას მართლა არ მგონია რომელიმე დევნილი ქალი უცდიდეს. ყველა მაგრებია ვართ. ეს დამატებითად ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და შეუძლიათ იბრძოლონ და იშრომონ თემისთვის, საკუთარი ოჯახისთვის, რა ვიცი. თემისთვის ჩვენ უფრო მაგალითად თემზე ძალიან გვინდა რომ თემში ყველაფერი გაკეთდეს ახლა შარშან თეთრწყაროს მუნიციპალიტეტის თანამშრომლობით ჩვენ ეს დარბაზში 170 სკამიშები და 1000 დოლარის დაფინანსება სკამები შევიძინეთ დარბაზისთვის. ახლა კიდევ ჭირდება რაღაცები.
თუ კიდე დაგეხმარებიან ასე. მე იზღა დამჩენია რომ ჩემს აღნიშნულ საკმაოდ კარგად მჭიდროდ თანამშრომლობთ. მე ისე მიხარია, როცა ქალბატონი ნორა, ნელი, ნანა მოდიან ჩვენთან, ჩვენ მოვდივართ რაღაცა მე მგონი მე ასე ვფიქრობ, ჩვენ ერთი დიდი ოჯახი ვართ, რომლებიც ერთობლივად ვწყვეტთ და გვინდა ჩვენი მუნიციპალიტეტი, რაც შეიძლება ძლიერი და განვითარებული და ჩვენი მაცხოვრებელი მოსახლეობაც განვითარებული ახალ მონარჩევებზე იყოს ჩართული. მე დამჩას დავიწყება რომ თქვენი ასეთი მუშაობის თქვის მიმართ საზოგადოების ასეთი ინტერესის და მხარში დგომის ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არსებობს, რომ თქვენ ყველაფერს საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის მერე აკეთებთ, საზოგადოებასთან ერთად აკეთებთ და ეს ღიაობა და ეს გულწრფელი ურთიერთობა ზრდის თქვენს ავტორიტეტს და სანდოობას, იგივეს გრძნობ მე კოდაში ქალბატონ ბატონას მიმართ და იგივე სრული შთაბეჭდილება დამჭა თქვენთან საუბრის შემდეგ და მიხარია, ნამდვილად გულწრფელად მიხარია, რომ ასეთი ძლიერი ქალბატონები ყავს ჩვენს რაიონს თქვენი სახით და მინდა ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ, ისევ და ისევ წინ წყაროს კოდის და მთლიანად ჩვენი მუნიციპალიტეტის სასახელოდ და სასარგებლოდ. მადლობა დიდი, მადლობა. მიხარია თქვენთან შეხვედრა გულწრფელად. მადლობა გაიხარეთ. მომავალ შეხვედრამდე ძვირფასო რადიოს მსმენელებო. აი ასეთი ძლიერი ქალბატონები ყავს ჩვენ.